At da ara ay mikse. Aha, Elza Jose ni vas a llover. Pajero ma tu papi. Ey, pala, hilo, hilo. Tu hilo. Sağol, sağol. Ara bijo pajero ay qalqa imena ikha ay qalqa pajero bolomdi avida გამოეცალეს ბიჭო არ მოცურდეს დავი დავი ბონუ დაიცი აუ ბოლუნდიაო აუ აუ ბოლუნდი ავიდა რა გიდა თუ აჰა ერთი რას გონდა ბოლუნდი არის აყალყა და რა მაგრა თახტა დაამოვავი კაროში ამა მე ეგრე ავახტუნებდი Hayır, hayır, hayır. ამოვიდა პაჯერო. ეს ბენზინი არა. ბენზინი, ბაქ ბენზინი, რაღაც არ ყოფნის მე, კარგოთ. რაც დაძმაო, გაცდა მაგარი. მატორსა, გაბოლა. ბოლა. Ავიდა ბოლონდეჩ. ეგეი. აწდება მეტი მოგითან. ისალომეთო.